როგორც გითხარით, მოახლოებული არჩევნების თემა იქნება ჩვენს გადაცემაში მოგვიანებით და მე არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ უნდა ვთქვა, მე ვაგრძელებ სკანდალური თემით. გამომძიებელი ჟურნალისტების ერთმა ჯგუფმა აღმოაჩინა, რომ დიდი ალბათობით ბიძინა ივანიშვილი რუსული ოკუპაციის ხარჯზე მდიდრდება. ჟურნალისტები ამტკიცებენ, რომ მილიარდერმა თავისი ცნობილი ბიტკოინების ქარხანა ოკუპირებულ აფხაზეთში გადაიტანა. ახლა უკვე იქ აკეთებს დიდ ფულს და სწორედ ამით არის გამოწვეული ოკუპირებულ რეგიონში ბოლო პერიოდში გაზრდილი დენის მოხმარება. რატომ აფხაზეთში? იმიტომ, რომ ბიტკოინების ქარხანა ძალიან ბევრ დენს მოიხმარს. აფხაზეთი კი ჩვენგან ენგურჰესის უფასო დენს იღებს. ანუ იქ ფულის კეთება ფაქტობრივად არაფერი ჯდება. ბიძინა ივანიშვილი ხალხს პირდებოდა უფასო ფულს, მაგრამ როგორც ჩანს, ეს უცნება მხოლოდ თვითონ აიხდიდა. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ხელისუფლება პანკიში სპეცოპერაციებს ატარებს ახალი ჰესის ასაშენებლად. იმიტომ, რომ თურმე დენი არ ყოფნის და ამ დროს ვინ დათვლის, რა რაოდენობით დენს ჭამს უკვე წლებია ივანიშვილის ბიტკოინების ქარხანა. თუ ინფორმაცია საბოლოოდ დადასტურდა, ეს ნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილი სარგებლობს ოკუპაციისგან შექმნილი ვითარებით და ბიზნესს აწარმოებს რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რაც პოლიტიკურ და მორალურ დანაშაულთან ერთად კანონის პირდაპირი დარღვევაა. ოლიგარქი საქართველოს ელექტროენერგიას ენგურჰესიდან პარავს, მიაქვს აფხაზეთში და სეპარატისტების ხელშეწყობით იქ ბიტკოინების 4 საწარმოს ამუშავებს, თანაც ისე, რომ დენში ფულს საერთოდ არ იხდის. სკანდალურ ინფორმაციას პრესაჯის გამომძიებელ ჟურნალისტთა გუნდი საკუთარ წყაროებზე დაყნობით აფცელებს. ბიძინა ივანიშვილს იქ აქვს ბიტკოინების ქარხანა. ანუ იმის გამო, რომ დენი მიიღოს უფასოდ, მან ააშენა ბიტკოინების ცეხები იმის გამო, რომ გამდიდრდეს და ამით ფაქტობრივად დააზარალოს არამხოლოდ ელექტროენერგიის სისტემა მთლიანად, არამედ ქვეყანა. როგორც გიორგი კაპანაძეს ოკუპირებული აფხაზეთიდან მიაწოდეს ინფორმაცია, ბიტკოინების 4 უმსხვილესი საწარმო ოკუპირებულ რეგიონში სწორედ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ პირებს ეკუთვნით. დენს კი ენგურიდან იმ მოცულობით იღებენ, რაც დაჭირდებათ და თანაც უფასოდ. საქართველოს ხელისუფლება კი ტრადიციულად ცირაქლემას გოზაშია. ისევე როგორც ივანიშვილის ბევრ ბიზნეს, იქაც ხადია აკონტროლებენ მეორე და მესამე პირები. ანუ უშუალოდ ივანიშვილი სახელი და გვარით არ ფიგურირებს, ასე ვთქვათ, აფხაზეთის სეპარატ ის ორ რეგიონში მდებარე ბიტკოინების ქარხნებში, მაგრამ პირდაპირ ირიბად ის მართავს ამ ბიზნესს. პრესაჯიში იხსენებენ, რომ ბიტკოინების საწარმოებში ბიძინა ივანიშვილის ინტერესები მანამდეც ჰქონდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და სადაც ეს საწარმოები პრივილეგიებით სარგებლობდნენ. თუმცა ბიტკოინებმა წელიწადნახევრის წინ მკვეთრი გაუფასურება დაიწყო და ფასი $20,000-დან $3,000-მდე დაეცა. მათ საწარმოებლად კი ელექტროენერგიის იგივე მოცულობა იყო საჭირო. ანუ თუნდაც პრივილეგიებით ბიტკოინების წარმოება მომგებიანი აღარ იყო. ქონდა ბიტკოინების ქარხანა გლდანში და დღემდე მისია ვითომ ჩინელებზე კი გაყიდა, მაგრამ დღემდე ის მართავს. და დენი მიჰქონდა 10 თეთრით ნაკლებ ფასად ჩვენთან შედარებით, აქვს ბიტკოინების ქარხანა გორში, ასევე მიეწოდება იქ დენი უფასოდ, იმიტომ რომ გამდიდრდეს უფრო მეტად და ააშენა აფხაზეთის სეპარატისტულ რეგიონებში ბიტკოინების ქარხნები, იმიტომ რომ ენგურჰესთან დაკავშირებული შეთანხმების ფარგლებში დენი ენგურჰესიდან მიიღოს უფასოდ. ოპოზიციაში კი ბიძინა ივანიშვილს ქვეყნის მთავარ ენერგო ვამპირად მიიჩნევენ, რომელმაც ბიტკოინების წარმოებით ქვეყნის ენერგეტიკას ძირი საბოლოოდ გამოუთხარა. რაც ეხება აფხაზეთში შექმნილ ვითარებას, ოპონენტებს კითხვებს უჩენს ის, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ პრობლემასთან გასამკლავებლად არაფერს აკეთებს. სამწუხაროა, რომ საქართველოს ენერგეტიკას სხვა ვამპირი გამოუჩნდა და ეს არის აფხაზეთის ტერიტორიაზე მომრავლებული უამრავი წვრილი სამქროები ბიტკოინისა, მთელი რუსეთი გადმოსახდა, ასე თქვა, ეს წვრილი სტაფი ფულის მშოვნელები და დღეს ენგურის ჰიდროელექტროსადგურზე წარმოებული ენერგიის უდიდესი ნაწილი უკვე მიაქვს მუხტად, აბსოლუტურად მუხტად აფხაზეთს. ბრალდებას, რომ თბილისსა და გორში მოქმედი საწარმოები გარკვეული პრივილეგიებით სარგებლობენ, ბიტფიური საქართველოს წარმომადგენელი ეხმაურება და ამბობს, რომ ივანიშვილთან თანამშრომლობა მხოლოდ სესხით შემოიფარგლებოდა, რომელიც 4 წლის წინ სრულად გაისტუმრეს. ივანიშვილი არადაირ შეხედულებაში არ არის.
არის ბიტფიური ჯგუფთან, მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ ბიტფიური ჯგუფს ხო დაღებული სესხი, ეს სესხი მან ერთი წლის თავზე 2015 წლის სექტემბერში ჩაატარა ერთ-ერთი ქართული უცხოელესი ბანკი, საქართველოს ბანკის სესხით. ჩვენ გამოვაქვეყნეთ მასში მთელი ბუღალტრული ჩანაწერები. რითაც დასტუმდა კიდევ ერთხელ, რომ ბიტფიური ჯგუფი არ იხდიდა არც არავიზებს და არც არავიზებს დაკლერს. აფხაზეთი კი საქართველოს ენერგეტიკისთვის დიდი ხანია შავი ხვრელია, რომელიც ენგურჰესის მიერ გამომუშავებულ იაფ ენერგიას თითქმის სრულად ითვისებს. თუ კი 4-5 წლის წინ აფხაზურ მხარეს ენგურზე გამომუშავებული დენის 30-დან 40%-მდე მიჰქონდა, ახლა სეპარატისტებს საქართველოსთვის იაფი ალტერნატიული ენერგიის ერთადერთი წყაროდან გამომუშავებული ენერგიის 70% და ზოგჯერ უფრო მეტიც კი მიაქვთ. დანაკლისის შევსება საქართველოს რუსეთიდან უწევს, საიდანაც დენსის გაცილებით ძვირად ყიდულობს. მიაქვთ რამდენიც უნდათ და რამდენიც შეუძლიათ. არმაში არაფერს არ ეხდიან. მაგრამ სიმბოლურ თანხას ახდენენ თავის მომხმარებლებს. ამოღებაც ძალიან დაბალია ფაქტიურად და დაახლოებით შეგეძლიათ წარმოდგინოთ ესეთი სიტუაცია, როგორც 90-იანებში იყო ჩვენთან. უსაზღვრო არ არის ეს ენგურის ელექტროენერგია. ბიტკოინების გამო რომ აფხაზ სეპარატისტებს დენი თავადაც აღარ ყოფნით, სოხუმშიც კარგად ხვდებიან. ეგრეთ წოდებული ხელისუფლების დადგენილებით გასული წლის დეკემბერში კრიპტოვალუტების მაინინგი თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ტერიტორიაზე საერთოდ დაიკრძალა. თუმცა პრესაჯის ინფორმაციით ივანიშვილთან დაკავშირებულ საწარმოებს საქმე სეპარატისტებთან უმაღლეს დონეზე აქვთ ჩაწყობილი. სეპარატისტებს და ბიძინა ივანიშვილს ყავს ერთი და იგივე მფარველი. ეს არის კრემლი და ეს არის პუტინის რეჟიმი. ეს რეჟიმი მფარველობს აფხაზეთში სეპარატიზმსაც, კრიმინალ და იქ არსებულ ბიზნესებსაც და ეს რეჟიმი მფარველობს ზუსტად იმ ადამიანს, რომელიც ის სოლოვაკის შუშის სასახლეში. თუ ინფორმაცია, რომელსაც პრესაჯი ავრცელებს, სიმართლე შეესაბამება, მაშინ საქმე არამხოლოდ ეკონომიკური სახის დანაშაულს ეხება და გამოდის, რომ ოლიგარქი არამხოლოდ იპარავს საქართველოდან დენს, არამედ აფხაზეთში საწარმოს მშენებლობით ფაქტიურად ფსონს დებს სეპარატისტებზე და მიაჩნია, რომ საქართველო ვეღარასდროს შეძლებს მისთვის წართმეული მიწის უკან დაბრუნებას.